11 საპრიზო ადგილი ცურვაში რუსთაველმა მოცურავებმა თბილისის მერის პირველობაზე 2 ოქრო, 5 ვერცხლი და 4 ბრინჯაო მოიპოვეს. ოქროს მედლებს ლუკა წერიაშვილი და ქეთი ცუსქირიძე დაეუფლნენ. ჩემპიონატი ბიჭებში 2003-2004, გოგებში კი 2004-2005 წელს დაბადებულებს შორის მიმდინარეობდა. საპრიზო ადგილებისთვის 10 ქართულ გუნდთან ერთად სომეხი სპორტსმენებიც ასპარეზობდნენ. Gavtsuri 100 delfini, 200 კროლი, 200 კროლი, 200 დელფინი და 100 დელფინი. ავიღე ერთი პირველი, ორი მეორე და სამი მესამე ადგილი. ჩემი შედეგით კმაყოფილი ვარ და მომავალში უფრო მეტს ველი. ტონუში ჩატარდა თბილისის პირველობა, მე ავიღე პირველი ადგილი, მეორე და მესამე. მე კარგად ვიასპარეზე. ვიცურავე 100 კროლი, 200 კომპლექსი და 4-ჯერ 50 გუნდური. Magaşı avukat mesela mi adgılmış?